არის ძალიან შრომატევადი. ჯერ ყელდება, მერე მიდის ბალიშზე დაეკლება, ბალიშიდან მიდის ფეცი. ფეცი ღუმელიდან, ღუმელიდან გადადის გამომცხარი უკვე დასარამა. არის ხმელი. აი ძალიან ხმელი. ის უნდა დაინამოს, დაესხას წყალი. წყლის როცა წყალი შეტრიალდება და თლიანა ერთიან მასაში შეიფუთება, ჩვეულებრივად მერე ხდება როგორც ჩვეულებრივი ის არც დაიხევა, არ დაიჭუჭნება. ბევრ რაღაცას ვაკეთებთ ამ ლავაში, ძალიან ბევრ რაღაცას და რა ვიცი, აჩვაკეთდება, ბლინჩიკები კეთდება, ჩიფსები და რა ვიცი რაღაცეები ვაკეთებთ ეგრე. და ყველას მიგვაქვს ხოლმე სახში და ვაკეთებთ. Yeah.